Ბიუჯეტის ხარჯვის ნაწილის კორექტირება ჯერ დღის წესრიგში არ დგას, ნოდა რებანოიძის თქმით, ბიუჯეტში ცვლილებების განხორციელებამდე აუცილებელია პირველი კვარტლის, ანუ მარტის ბოლომდე დაკვირვება. Მის ინფორმაციით სამინისტროები ხარჯების გადაჯგუფებაზე მუშაობენ. Ჯერ კორექტირებაზე საერთოდ ჯერჯერობით ვფიქრობ, რომ ეს პარამეტრებზე საუბარი ნაადრევია, მინიმუმ კვარტლის შედეგები მაინც უნდა იყოს. რაც ახლა კეთდება მთავრობის მიერ არის, რომ შესაბამის სამთავრობო უწყებები იმ ხარჯების თქვათ ნუსხას ადგენენ, ადმინისტრაციულ ხარჯებზეა საუბარი, რომელთა გადანაცვლება და არა თქვათ სეკვესი ჩამოჭრა კორექტირება, არამედ უნდა გადანაცვლება უნდა მოხდეს კაპიტალური ხარჯების მიმართულებით.